თავიდან არომატი სულ ძალიან კარგი აქვს. ქისი განსაკუთრებით არომატულია და ეს მწვანე რომელიც არის თქვა კუპაში, მიძლევა იმის საშუალებას, რომ ძალიან კარგი არომატი შეიქმნას თავიდან. ანუ თქვა დალევის შემდგომაც რეალურად რო თქვა კარგი ემოსტოვებს. მე მაგალითად ყველა ღვინოს სხვადასხვა დრო სტავლევდი, ზოგ სტავლევდი თეთს კონკრეტულად მაგალითად თევსთან, წითელს თქვა მაგალითად რომ წვათან ტრადიციულად და წარმატებას უსურვებ თელიანს,